შობის დღესასწაულთან დაკავშირებით საზეიმო წირვა-ლოცვა მარიამ ღვთისმშობლის ამაღლების კათოლიკურ ტაძარში აღევლინა და მას თბილისში მცხოვრები კათოლიკეები დაესწრნენ. გვიან ღამით რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლებს შობის დღესასწაული იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა, ქალაქის მერმა გიგი უგულავამ და ნაციონალური მოძრაობის გენერალურმა მდივანმა ვანო მერაბიშვილმა მიულოცეს. ხლების, ახალი იმედის, ახალი სიცოცხლის, ახალი სიცოცხლის დაბადების ითვლება ქრისტეს შობა და მინდა ყველას, ვინც დღეს აღნიშნავს, მიულოცო და ბედნიერება და წარმატება უსურვო. მეთაურობის სახელით ვესტუმრე ჩვენს კათოლიკებს, ჩვენი საზოგადოების ღირსშესანიშნავ წევრებს, რომ მიმელოცა ახალი ხელისუფლების სახელით ეს რელიგიური დიდი დღესასწაული, შობა. ყველასათვის, ქრისტიანი ადამიანისთვის არის სიყვარულის, შერიგების და თანხმობის დღესასწაული. შობის დადგომა ეს არის პირველ რიგში დიდი იმედები ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ჩვენს სულიერ ზრდაში, წმენაში, სიყვარულში. ეს ძალიან დიდი დღესასწაულია. ხელ საქართველოს, ხელ საქრისტიანოს უმოცა შობა ახალწელს დამდეგს მრავალჯავიერ და მრავალ შობა ახალწელს დაესწარი და ქრისტეს მადლი ფარავდეს ყოფითო ჩვენ.